ანუ ტელეფონები არ გვაქვს რა ფიზიკურად და აი პირველად შეიძლება იყოს მადლობა შემოვედით ლაივში. ძალიან გვიყვარხართ და ქუთაისელებიც ვუთხარით დამაფოლოვან გთხოვთ ხა ვიყვარხართ. გადავცემთ აუცილებლად. სიმღერების არა, არ ვაწერინებ chat GPT-ს, ჩვენი სიმღერებია მეგობრებო, ჩვენი ტექსტები, ჩვენი მუსიკები. არ ვიყენებთ. სრულიად წინააღმდეგი ვართ ხელოვნური ინტელექტის პრინციპიულად და მოკლედ არავითარ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის რესურსი. მარტო ჩვენი შემოქმედება. მიყვარხართ სპეთელი ვაიმე, გვიყვარს სპეთი. დიახ, მოდი, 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 მოდი. აი ჩვენი გუგა, ნახეთ ვინ მოვიდა. არ ვიცი რა ხდება ბიჭო, ვაფშე არასოდეს მეგობრებო, რო არ გავაკეთეთ ეს ეთერი. მეგობრებო, 300 კაცი მოიცეთ, გვიყურებს. მეგობრებო, რო იცოდეთ, ეს გოგოები არიან ძალიან ჯიგრები და გამოიწერეთ. ძალიან საყვარლები არიან მართლა, ოღონდ. უი, რაღაცეები გვაჩუქეს, დიდი მადლობა. აი მე მინდა წავიკითხო ერთი წუთი. თათიას დიდი მადლობა გუგა, შენც ჯიგარი ხარ და საერთოდ არ ვიცით რა ხდება ხალხო გარეთ. ვაიმე დიდი მადლობა. ბევრი ვიდეოები დადეთ, გააზიარეთ ჩვენთან ერთად. უფრო არა უშავს, მარი მოგწერა თან. აი მე შენ გაიხარე. ძალიან მიყვარს და თქვენი სიმღერებიო, ვაიმე, ვაიმე, ძალიან მიყვარს თქვენი სიმღერები და ასე შემდეგ ძალიან ლამაზი საყვარლები ხართ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ძვირფასებო. თქვენ ხართ ჩვენი მოტივაცია, თქვენი გულისთვის ჩვენ ვცოცხლობთ. ვცდილობთ, რომ გამხნევდეთ, პოზიტივი შემოვიტანოთ მეტი და მეტი სითბო. ბევრი ვარდები დავრგათ. ვაიმე, 450 ადამიანი გვიყურებს. ყოჩაღ თქვენ. მიყვარხართ. ვაიმე, ყველაფრის წაკითხვა მინდა ერთი წუთი, როგორ ხართ თქვენი გულშემატკივარი? ძალიან ძნელია ამ პროექტში. შენი ლაპარაკი და მე წავიკითხავ. ძალიან ძნელია ამ პროექტში ყოფნა რეალურად, რომ მოვდიოდით აქ არც კი ვიცოდით. მარიამი და ნიკა გვანახეთო, მარიამი და აი ნიკა, მარიამი არ ვიცი. ჯავახ! აა, მარიამი აგე იქ. მარიამ! ჯავახ. ჯავახ, ჯავახ. ჩვენი პრინცი. უთხარი გამოიწერეთ გვერდიო. გვერდი გამოიწერეთ. ორი მუზა. YouTube-ზე გადავიდეთ. YouTube-ზე გადავიდეთ ყველა და როგორ? და მოусმინოთ. და მოусმინოთ. ხა თქვენი ბოსი გავხდები და სიმღერებს. სიმღერებს დაგაზეპირებინებთ. უკვე დაიზეპირეს. აბა თქვენ იცით. ჩვენთან არის ორი მუზა. ჯავახა და ჩვენ მუზა. ჯავახა და მუზა. ჩემი სილამაზეები, ჩემი სიყვარულები, ჩემი სიცოცხლეები. ვაიმე უღრმესი მადლობა, მადლობა. ათო, ვაიმე უღრმესი მადლობა. Hello, ჯავახ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველა საჩუქრებისთვის, რაღაცეებს გვიგზავნიან, ყვავილები გამოგვიგზავნეს ის. სალამი, სალამი. ვაიმე, ძალიან ძალიან მაგარი სიმღერა დაწერეთ. ვაიმე უღრმესი მადლობა. კიდე ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს გიმზადებთ, უბრალოდ ეხა ჰაუსით ვართ დაკავებული, გაპაუზებულია, მაგრამ რომ გამოვალ. გაზაფხულიდან ვაუ, ავაფეთქებთ ყველაფერს. მაგრამ ძველი სიმღერებიც დაიზუხეთ. ხო, რომ დაიწყო, არა? აჰა, ცოტა ხანში დავსენდვიჩდეთ, დავსენდვიჩდეთ. ვის უნდა ჩვენთან დასენდვიჩდება? არიქა მოდი დავსენდვიჩდეთ. ჩქარა, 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 ჩქარა. გაცრა. პეტლიჩკა. რაღა ეხლა მოგინდა. მოდი, მოდი. დავსენდვიჩდეთ. დავსენდვიჩდე. დავსენდვიჩდი. აუ, დავსენდვიჩდი, всё. აქ რა ხდება? მერე რა ხდება საავტორო უფლებების? რამდენჯერ დავარღვიეთ ბიჭო, გავიყიდებით. 670. ვაიმე, რამდენ რაღაცა გვაქვს უკვე. აუ, როგორ აუ, თქვენ რაო, დაიცი. მიდი, მიდი, თქვი აბა. ყველა ვსენდვიჩდებით. ვინ არის? აა, ლაივში ხართ? ვაიმე, მეთქი კამერაში როგორ ჩანხარ ნახე. ესე იგი, დასენდვიჩება დასენდვიჩება არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს ორ ადამიანს შორის, აი კაი გემრიელად რომ აი ესე რო ჩაჯდები, ხალ, ანუ აი ესე რო ჩაჯდები. მიყვარხარ, მოიცადე. აა, მადლობა, მადლობა. მიყვარხარ ძალიან, ჩვენი სულელი ვაიმე ვერ ვასწრებ. აუ, დეცა, აუ თქვენ და ძმები ქუთაისელები ძალიან უხდებით. მიყვარხარ, ლამაზები ხართ, უღრმესი მადლობა, აუ როგორ გავიხარე ორი რა ლამაზები ვაიმე ძალიან გავმხნევდი, ანუ არასოდეს არ გაგუკეთებია პირდაპირ ეთერი უღრმესი მადლობა ამ თბილი სიტყვების. პირველი ექვსასია და ვაიმე დიდი მადლობა. Hello, იქიდანაც გვიყურებენ, აქედანაც გვიყურებენ, ვაიმე. მადლობა საჩუქრებისთვის, ძვირფასო მეგობრებო, ვაიმე მოდის და მოდის ახალი თქვენი სიმღერები. ვერ გიტანთ, მოიცადე კიდანი და ეხლა ისე შემიყვარდით. ვაიმე! აი ამაზე უკეთესი რა უნდა გაიგოს ადამიანმა. იმედია ყველა ჩვენ ჰეითერს შევუყვარდებით საბოლოო ჯამში. და ჰეითერები აღარ დაგვრჩება. გოიმები შენ გენაცვალე უსაყვარლესი ხარ ნეტა ჩემი. მიყვარხარ ძალიან თქვენი ნახვა მინდა და ზესტაფონში ჩამოდით. აუცილებლად ჩამოვალთ კონცერტით, აუცილებლად. მუზებო მიყვარხარ. უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის. მოიცადე რაღაც არასწორად გავაკეთე. აი. მოდი ეს გავაკეთოთ. ანანო, დიდი მადლობა. მაგრამ ვაფშე დიდი მადლობა ყვავილები გამოგვიგზავნე. ლელუ გვაჩვენე თინათინ ლელუ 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 აი ლელუ. ლელუ! 500, ამათმა წაიღეს ჩვენი მაყურებლები ეხლა. ლაივი როდის იწყება, რა ვიცი, ქუთაისელი გვანახე. ლორენცო სადა? აქ არიან, აქ ზიან. ლორენცო და მალობანას გვეთამაშება და არ ვიცით სად არის. ჩუმად როა სიმღერა ჩემი ფავორიტი, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. იმედია სხვა სიმღერებიც მოგეწონებათ, როგორც ჩუმად, როგორც დალე, ბონდოს მოკითხვა. ანანო, დიდი მადლობა ყვავილისთვის ვარდები ჩვენ გვიყვარს. ვაიმე, რამდენი საჩუქრები მოვიდა? რა უნდა უყოთ ამ საჩუქრებს? არ ვიცი. ვინმე მიცის და ანანო, კიდევ ერთი საჩუქარი, უღრმესი მადლობა. საფრანგეთში ჩამოდით, ვაიმე, ღმერთი იქნას. სამწუხაროდ უკვე უნდა დაგემშვიდობოთ ძვირფასო მეგობრებო, დიდი დიდი მადლობა. 10,000 ლაიქი. ვაიმე, ერთი წუთი უკვე ვემშვიდობებით? აუ გეხვეწები რა წამაკითხინერებს წერენ. დალევდეც დალევზე იყო. ბონდო მოკითხვა აჭარიდან. ბონდო აქა ხარ მოკითხვა აჭარიდან. ჩამოდით. შემოგევლეთ. ბათუმში უეჭ გვინდა კონცერტი უეჭველი უსარყვარლესი ხართ ნეტა ჩემი დები იყოთ. ვაიმე შენი ჩემთან სტუმრად აჭარაში მეგობრებო და ძალიან ლამაზ დღეს და საღამოს გავმართავთ, ასე რომ ღმერთმა უმაგრეს ივენტს, ხო? ოზურგეთში როდის აუცილებლად მთელ საქართველოს მოვივლით ღმერთის დალევ გვიმღერეთ რა, მოდი. მიდი. რომ უნდა თავიდან. გინდა შენი გაიტანე, უნდა დაგიბრუნდო იგივე. შენთვის მე მეტება მარტო ეკლები და მარტო შენებური სიცივე. რომ დამივიწყო წახვალ და დალევ, მაგრამ ყველა ქალს მე შემადარებ. რომ დამივიწყო წახვალ და დალევ, მაგრამ ყველა ქალს მე შემადარებ. პატარა მარიამი გვანახეთ, აი პატარა მარიამი აგეიქ ზის ქალბატონებთან. სიტბო. კეთილი ნუნა აშლი აბა სად ვიპოვოთ? მიყვარხართ ძალიან ხართ შეყვარებული შტაგონებული ეს ლაივ თქვენთვის ორი მუზა გულწრფელად საუბრობს თუ გულით ხართ შეყვარებული შთაგონებული ეს ლაივ თქვენთვისა ვაიმე დიდი მადლობა ვაიმე რა საყვარლები ხართ მეგობრებო ღმერთო რა კარგები ხართ რა კარგი ხალხი ცხოვრობს ამ ღმერთისგან დალოცვილი გვყავთ და რა კარგი აუდიტორია ვაიმე ჩვენ კიდე ვართ ამ აკვარიუმში არაფერი არ ვიცით გარეთ რა ხდება საერთოდ. რა აი ფანჯარა ყველაფერი დალუქულია მზეა თუ ის არის რა ქვია. დ ვიტამინი არ გვყოფნის, ამიტომ რა ვიცი, უნდა ბევრი ვიტამინები დავლიოთ, რომ გამოვალთ აქედან ალბათ. კარგი ძვირფასო მეგობრებო, დაგემშვიდობებით, უკვე ტელეფონები უნდა ჩავაბაროთ. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის და იყავით. გამოიწერეთ ჩვენი არხი, განსაკუთრებით YouTube არხი და და ყველანაირი სოციალური ქსელები, რადგან დავდებთ ძალიან ბევრ ძალიან ბევრ რაღაცას გიგზავნ. ლიზალია შე და მერე არ ჩანს დიდი მადლობა ყვავილისთვის. ვაიმე უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, უბრალოდ ვერც კი თქვენი სიმღერები ზეპირად ვიცი, თქვენი სიმღერა. ვაიმე, გადაცემა დაიწყო, დაიწყო გადაცემა, ყველამ და გადავიდეთ გადავიდეთ და უყუროთ ჰაუსს რუსთავი ორზე.. და ახალი ეპიზოდი შევაფასოთ და გამოვთქვათ აზრები და მერე ედიტები დავდოთ. კარგად, გვკოცნით. გვიყვარხართ, გვიყვარხართ, ხო, მარიამს უთხარით მიყვარს. მარიამ უყვარხარ ბარბი 21-ს. საყვარელი სოსლაივი თქო, აი ღმერთო გაიხარე, რა საყვარელი ხარ. წავედით. კარგად. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.